Tabiris bir evde şahlaşma muhlis ponsa prensidenti umarız rüznobas art art davs saat aşulis vizit istedet alabze otam mugüyene biti sabrıs natiyaru amanam dedi saat aşulis idev erti vizit işe sahip gruşin prensident ma mestiye moyna xlasat adgilo bir web stanut xadarım kartol putin istur zalabz dasan revide arasa şenbeli obiyerte bisiyard prensident ma xazi davsarım zorgerti politikos eviti sikim xolod arçane bandı samit veri tadri aradis misi vetrimit zorgerti psuane çirzis mişane blobat armos onta miyacniyat rom psuane ti urzo da uşu kodunda იყოს. Თათა უფრო მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის. სარაშულმა ასევე განაცხადა რომ სვანეთში ყველაზე უფრო ინტელიგენტი ხალხი ცხოვრობს ვიდრე მთელ საქართველოსა და ევროპაში. არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური ძალები საქართველოში, რომელთაც გარდა იმისა, რომ აქვთ ძელისია დასანგრევი ობიექტების, რომელიც შედის დაწყებული ხიდებიდან და შენობებიდან დამთავრებული ინსტიტუტების ძელისია, ასევე აქვთ ძელისია არასაშენებელი ობიექტების. არამხოლოდ ვერაფერს ვერ დაგვინგრებენ გრევის მოციქულები. არამედ ვერაფერს აშენებაში ხელს ვერ შეგვიშლიან და ვერ შეგვიშლიან ამ გვირაბის აშენებაში ხელს.